Როგორ აფასებენ პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების ადგილობრივი წარმომადგენლების საერთაშორისო პოლიტიკურ პროცესებს? რუსეთ-უკრაინის დაძაბულობამ რა გავლენა შეიძლება მოახდინოს საქართველოსა და ნატოს ურთიერთობებზე? თელავის დემოკრატიის სკოლის ხელმძღვანელის ნიკოლოზ შარვაშიძის განცხადებით, უკრაინა საქართველოს ოპტიმალური პარტნიორია და მისი ღია მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. დემოკრატიის სკოლის ხელმძღვანელის თქმით, მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები ოკუპირებულია რუსეთისგან, საქართველომ უნდა დააფიქსიროს ღია მხარდაჭერა უკრაინის მიმართ და გაიაზროს იმ ქვეყნების მოთხოვნები, რომლებიც აქტიურად მუშაობენ დიპლომატიური გზით რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას დაუპირისპირდნენ. როდესაც მთელი მსოფლიო გადართულია, რომ რაღაცნაირად მოხდეს დიპლომატიური შეკავება რუსეთის აგრესიული პოლიტიკის ამ ნაწილში, როდესაც ჩვენი ტერიტორიების დიდი ნაწილი ოკუპირებულია საქართველოს, ჩვენ არ ვახსენებთ ჩვენ თავს და ვართ ჩუმად და შესაბამისად ეს იწვევს იმას, რომ საქართველოს საკითხი ინაცვლებს უკან პლანზე. საბედნიეროდ გაჟონა ინფორმაციამ თუ რა მიწერა ნატომ თქვა რუსეთს წერილობითი მოთხოვნების შესახებ და იქ საბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ ამერიკა და ნატო ითხოვენ, რომ რუსეთმა აუცილებლად უნდა გაიყვანონ საქართველოდან ჯარები. ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ დოკუმენტში ის, რომ საერთაშორისო პარტნიორებს ვახსოვართ და ისინი ზრუნავენ ჩვენზე. პარტია დროას რეგიონალური წარმომადგენლის ნინო გოგოლაშვილის თქმით, რუსეთ-უკრაინის დაძაბულობამ კიდევ ერთხელ გახსნა შესაძლებლობების ფანჯარა, რომ უკრაინასთან ერთად საქართველოს მსოფლიო მასშტაბით დისკუსიის თემაში დაბრუნდეს და ნატოში გაწევრიანებისკენ ქმედებითი ნაბიჯები გადადგეს. თუმცა ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის და მიდგომების გამო საქართველო მიმდინარე საერთაშორისო პოლიტიკური პროცესების მხოლოდ მაყურებელია და არა მონაწილე. ნინო გოგოლაშვილის განცხადებით, სწორედ ამ ვითარებაში მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთ-უკრაინის საერთო პრობლემაზე ხმამაღლა ისაუბროს. ნატოსთან ინტეგრაციის კუთხით საქართველოზეც დაიწყოს ისევ აქტიური საუბრები, რომელიც ბოლო წლებში ძალიან მიჩუმათებულია ჩვენი მთავრობის უნიათობის და არასასურველი პოლიტიკის გამო და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია ქართველი ხალხი გააქტიურდეს კიდევ ერთხელ უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. სოლიდარობა ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენ ვართ ქვეყნები, რომლებიც ერთმანეთის პრობლემა გადაბმულია ერთმანეთის პოლიტიკაზე და ერთმანეთის გარეშე ფონს ვერ გავალთ, ამიტომ ერთადგომა და სოლიდარობაა ყველაზე მნიშვნელოვანი. პარტია ქართული ოცნების რეგიონალური კოორდინატორის ბენო გეგეჩკორის განცხადებით, საერთაშორისო პოლიტიკური პროცესების საგრძნობლად დაძაბულია და მნიშვნელოვანია სიტუაციის დეესკალაცია დიპლომატიური გზებით მოხდეს. მისი თქმით, საერთაშორისო საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, რომ რუსეთ-უკრაინას შორის დაძაბულობა განიმუხტოს და კონფლიქტი არ გამწვავდეს. ზოგადად დაძაბულია მდგომარეობა, ყველანი ვხედავთ და აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა ჩვენი პარტნიორების მხრიდან დიპლომატია იმისათვის, რომ დეესკალაცია მოხდეს იმ რთული მდგომარეობის, რომელშიც ამწუთას იმყოფება მთელი საერთაშორისო საზოგადოება. საქართველოსაც შეეხება, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ამ მსოფლიოს შემადგენელ ნაწილში ჩვენი ადგილი გვიკავია და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვისაც ომს ექნება თავისი შედეგები და ჩვენ ვართ იმ თაობის წარმომადგენლები, რომლებმაც 2008 წელი გამოვიარეთ და ნახეთ თუ რა შედეგები ჰქონდა ომს. შესაბამისად ჩვენც და მთელი საზოგადოებაც უნდა იყოს მიმართული იქეთკენ, რომ კონფლიქტი არ დაუშვათ კონფლიქტი და მოხდეს დეესკალაცია ყველა მხრიდან. გამოკითხული ადგილობრივების ნაწილის თქმით, მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ უკრაინის მიმართ ღია მხარდაჭერა გამოხატოს, რადგან რუსეთი როგორც უკრაინისთვის, ასევე საქართველოსთვის საფრთხეს წარმოადგენს. რესპონდენტებმა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიც გაიხსენეს და განაცხადეს, რომ უკრაინამ საქართველოს მიმდინარე საომარი მოქმედებების დროს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. თელავლების ნაწილმა კი ახალ ამბებთან განაცხადა, რომ უკრაინამ და საქართველომ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად უნდა დაალაგოს რუსეთთან ურთიერთობა. ერთ-ერთი არის ის უკრაინა, რომელიც დაგვეხმარა ადრე რუსეთთან ომში. ეხლა ჩვენ ვართ ვალდებული, რომ დაუდგეთ მეგობრულად გვერდზე. მაგ ორივე ქვეყანამ თვითონ გარკვიონ თავიანთი საქმეები. უკრაინამაც იცის, რუსეთმაც იცის და ნატომაც იცის, რომ ომი თუ დაიწყო, რა შედეგიც იქნება, ბევრი ჩვენთაგანი კი არა, მე მგონი ვერან ვეღარ მოისწრება. არ უჭერ მხარს, გენაცვა, ფორმალურად მხარდაჭერა იმის ხსენების გარეშე, რომ აგრესორია, მე რა რო ქვეყანამ იცის, თელმა მსოფლიომ იცის, რომ აგრესორია. საქართველო უნდა გააქტიურდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკრაინა არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა და თავის დროზე 2008-ში, როცა აქ საომარი მოქმედებები მიმდინარეობდა, უკრაინის პრეზიდენტი იყო თვითონ თავად ჩამოსული და გვერდში დაუდგა ქართველ ხალხს. ამიტომ ვფიქრობ, რომ აუცილებელიც არის
ჩვენი ხელისუფლების მხრიდან მეტი აქტიურობა და გვერდში დგომა უკრაინის. Emzadeba tu aram soplio ahali geopoliticuri gadernatsilebistvis ametabze utsnobia. Tumtsa ahali ambebis obyektivshi mokhvedrili adamianebis ganxadebit nishnelovania ruset-ukrainas shoris dadzabuli vitareba diplomatiuri gzit ganimokhtos.